და ბოლოს ლეგენდარული როლჯგუფის როლინგ სტოუნზის 50 წლის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ფოტოგრაფებმა ნიუ-იორკში სასტუმრო მორისონში ჯგუფის პორტრეტების ფოტოგამოფენა მოაწყვეს. გამოფენაზე ფოტოგრაფები თავიანთი ფოტოების ისტორიებსაც იხსენებდნენ. Rolling Stones-ის საიუბილეო ფოტოგამოფენაზე წარმოდგენილი იყო ჯგუფის არსებობის განმავლობაში გადაღებული ყველაზე პოპულარული ფოტოები. About 3:00 in the morning I was at a დაახლოებით დილის 3 საათი იქნებოდა როცა ჯონ ლენონმა და იოკო ონომ დამირეკეს. მიკ ჯაგერი მოდის ჩვენთან და შენც მოდიო. მე ახალი წასული ვიყავი მათგან და ფაქტიურად გზიდან დაუბრუნდი. მიკ ჯაგერმა გიტარა აიღო და ერთად დაიწყეს დაკვრა. მეც ამ დროს ავამუშავე ჩემი კამერა. ფოტოგრაფებს შორის იყო ტერი ონეილიც, რომელმაც ბენდის შესახებ ადრეულ წლებში ფილმი შექმნა. დიდი პოპულარობა მოიპოვა თავის დროზე ეთან რასელის მიერ გადაღებულმა გიტარისტ კიტ რიჩარდსის პორტრეტმა. ეს იყო მომენტი, რომელიც ხელიდან არ უნდა გაუშვა. მეც გამოვიყენე წამი და გადავიღე ფოტო. Rolling Stones-ის 50 წლის იუბილისადმი მიძღვნილი ფოტოგამოფენა 4 მაისს გაიხსნა და რამდენიმე დღე გაგრძელდება. დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს შეიძინოს სასურველი ნამუშევარი.